ნიჭიერის ინტერნეტ ჩვენების სპონსორია ვივუსჯი, ნომერ პირველი კომპანია ონლაინ სასხებში, რომლის სერვისი თესმაყოფილია მომხმარებელთა 95%. ვივუსჯი, ფული თანამედროვე ხალხისთვის. ანსამბლი ლილე. ხიო, ვარიგო. არ ვიცი, მე კულისებში ვიდექი მართლა, აი საერთოდ ვერ წარმომიდგენია ადამიანებს. არესმით მუსიკა ცეკვავენ და ერთი ადამიანის თვალის კი ახვეული ხოდა და ხმალავდა, წარმოუდგენელია ხალხო, აპლოდისმენტები. ეს ადამიანები სოფლიო უნდა გაიცნოს. გენიალური ფინალი გვაქვს, მინდა გიყიდეთ. აღფრთოვანებული ვარ ჩვენი ფინალი. გადასარევი. ნიკა ისმით. არა, ეს ადამიანები ნამდვილად უნდა გაიცნოს სოფლიო, ნამდვილად. და მთავარია ჩვენ ამ ფინალის შემდეგ არის შეგწყვეს გამარჯვებულის დასახელების მერე, როცა გვყავს ესეთი ლილე, აი მართლა გეუბნებით რა, აი თითქოს რაღაცა მოლოდინები არსებობს ჩემთან დაკავშირებით, რომ რაღაცეებს შეიძლება მივხვდე. იქ რასადროდის თამაშობდი, ორჯერ მინისტრი ვიყავ, ერთხელ დეპუტატი, ეხლა რუსთავიორის დირექტორი ვარ. დედას ფიცავარ, თუ ხვდებოდე ეს ადამიანები ამას როგორ აკეთებენ. რომლებსაც არც მუსიკა არ ესმით, საერთოდ არაფერი არ ესმით, რაც სცენაზე ხდება. ან რატო იწખებენ სწორად, ან რატო ამთავრებენ, ან რატო აქვთ ყველა მოძრაობა ტაქტში. არ მესმის. და რატოც არის ძალიან კარგად. უცბელად ეს არ მესმის და მართლა გეუბნებით. ჩემთვის არ მოუდგენელია, რომ ესეთი ხალხი
არსებობდეს, ამას აკეთებდეს და ქართველი მაყურებელი არ ურეკავდეს. ეს წარმოუდგენელია, მე თქვენი იმედი მაქვს, ჩემო ძვირფასო მაყურებლები. დიდი მადლობა და ჭოლა გისმენთ, ხო? ა სიტყვები არ ამაქვს, ერთ-ერთი შემილია შეუერთდე საერთო აღფრთოვანებას. ეს არის არაჩვეულებრივი რამ. სასწაულები, რომელიც დღეს ბევრია, აი კიდე გრძელდება და უზარმაზარი სასწაული ნახეთ. მათ შორის სასწაული ადამიანის სულის გამარჯვების და გარემოებებზე. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. და ასეთი ლამაზი და არაჩვეულებრივი ხალხი ერთად ებრძვის ყველაფერს, ყველა წინააღმდეგობას. რაც კი შეიძლება, ყველაზე რთულ წინააღმდეგობას, რაც კი შეიძლება ადამიანს შეხვდეს და იმარჯვებენ ასე საოცრად და ასე შესანიშნავად. დიდი მადლობა ჭოლა ნანუკა, მე მაყურებელს მაინც განუმარტავ და აუხსნი. შეიძლება მიხვდნენ და დაწუნებულება ბევრი მიხვდა, მაგრამ მაინც. ადამიანი, რომელსაც თვალები ჰქონდა ახვეული, არ ესმოდა მუსიკა. ეს არის არსებითად მნიშვნელოვანი, რომ ყველა მიჩნევს. და ჩემთვის კიდე უფრო მეტად გაუგებარია, რაც არის გაუგებარი ნიკასთვის, რომ თუ მუსიკა არ ესმოდა და თუ ვერაფერს ვერ ხედავდა, ამ ყველაფერს როგორ აკეთებდა და მე მინდა უთხრა ამ გოგოებს. ამ მათი და ბიჭებს. მათი სინქრონული ცეკვა შეშურდება ბევრს, ვისაც ესმის მუსიკა კარგად. სინქრონში ასე ვერ ცეკვავს ბევრი. ვისაც ესმის ცეკვა საერთოდ. და არა, მუსიკა ვისაც ესმის და მე დარწმუნებული ვარ, რომ მაყურებელი აფასებს იმ ნიჭს, რომელიც თქვენ გაქვთ, ამას ქვია ნიჭი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ნიჭიერი შემდეგ მე თქვენ გნახავთ ბევრ კონცერტში. ღია ცის ქვეშ, დახურული სივრცის ქვეშ, სადაც გინდათ იქ, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ და მინდა, რომ ეს ადამიანები ნახო კონცერტებზე. დიდი მადლობა. ღია გისმენთ. ძალიან დიდი მადლობა რუსთავიორ, ძალიან დიდი მადლობა ნიჭიერს, რომ აი ესეთი საოცრება გვანახეთ. იცით რის ხარზე, იმიტომ რომ ნიჭიერები არიან. მათ შეიძლება არ ესმით მუსიკა, მაგრამ ძალ თითოეული მათგანი არის უნიჭიერესი. ჩვენზე 100 თავი და 1000 თავით მეტად ნიჭიერები და თქვენ შეძლეთ აღგედგინათ ის, რაც არ ქონდა და არამატრო აღადგინეს ეს, არამედ საოცრებად გადააქციეს. თქვენ აუცილებლად უნდა გახოთ მსოფლიომ. აუცილებლად. დიდი მადლობა შურის და მაყურებელს მოგიწოდებთ. ყველა ძალისხმევით აიღეთ ტელეფონის ნომრები და დაურეკეთ მათ ნომერზე 0933 306. და გავაცილოთ, გავაცილოთ ანსამბლი ლილე.